დღეს ბატონი პროფესორ როდესაც ლაპარაკობდა ეხა აი ამ ხელისუფლების ნარკოტიკების ჩატარება მეგონა რომ აი ნაციონალურ მოძრაობაზე ლაპარაკობდა იმ განსხვავებით რომ ეხა შიში, იმიტომ რომ შიში იყო სააკაშვილის დროს, იგივე ეხა 82 ასპლელობა, იგივე აფხაზეთში მიმდინარე პროცესები. ეს არის სააკაშვილის ხელისუფლების არა მოღალატური, არა დანაშაულები. ეს არის კაცობრიობის წინააღმდეგ ჩადენილი დანაშაული, იმიტომ რომ ჩვენი დასავლელი პარტნიორები არა დასავლელი პარტნიორები, მე ვინ არჩუნებ ფანცეს. ჩვენი დასავლელი პარტნიორები, იგივე მაშინდელი ელჩი ამერიკის შეერთებული შტატების, იგივე სახელმწიფო მდივანი საუბრობდნენ იმ შესახებ, ჩვენ არაერთხელ გავაფრთხილეთ სააკაშვილი, რომ არ წამოგებოდა რუსეთის პროვოკაციას. რა თქმა უნდა, რუსეთი ოკუპანტია, მაგრამ არ უნდა წამოგებოდა იმ პროვოკაციას. სააკაშვილმა არ გაითვალისწინა არავის პოზიცია და შევარდა იქ ცხინვალში იმითი, რა ქვია. შევარდა არა, თავის ტერიტორია. არა, ტერიტორია, არა. იგი ეგომი არ გინდა ფლაშ. არა, ტერიტორია, რა თქმა უნდა, ჩვენია, მაგრამ როდესაც შენ გეუბნება შენი ევროპელი პარტნიორები, რომ არ უნდა წამოეგო პროვოკაციას. როცა მოქალაქე ერთიც აქვს. მოდი დავიცვა. არა, ამაში ვერ გავა. არა, მოდი რა მეც არ გეთახმებოდი, მაგრამ გისმედით. მოდი და მოუსმინე ერთმანეთ. არა, თქვენ არ მეთახმებით, მაგრამ მე მაცადებ. ეს სააკაშვილის გაკეთებული იყო. მე ერთი რამე მითხვა, როდესაც აი საუბარი რა მოხდა, რა მოიტანა დღევანდელმა ხელისუფლებამ. რა თქმა უნდა, მოდი ხა ესე ვიტყვი, რომ მე არ მინდა ისე გამოჩეს, რომ თითქოს ყველაფერი მაყოფილი ვარ. მე ვიტყვი რაც მომწონს და ვიტყვი რაც არ მომწონს. ჯერ ვიტყვი რაც მომწონს. ანუ ის რის გამოც დაიშალა სააკაშვილის რეჟიმი, ეს იყო პენიტენციალურ სისტემაში არსებული მძიმე მდგომარეობა. დღეს საჯოთ ასრულების დეპარტამენტი და პენიტენციალური სისტემა არის ევროპული სტანდარტების და ამას ამერიკის შეერთებული შტატების ადმინისტრაცია, ჩვენი ევროპელი პარტნიორები, ევროკავშირი, ევროსაბჭო ერთხმად აღიარებს, რომ ციხე დღეს არის საჯოთ ასრულების სისტემა არის ევროპული სტანდარტების და ჩვენ გვყავს მინისტრი, რომელიც ნებისმიერი ევროპული ქვეყანა ინატრებდა ასეთ მინისტრს, კახი კახიშვილისნაირ მინისტრს. ავიღოთ სამედიცინო სფერო და გადავრუნდე მინდა რომ საჯოთ ასრულების სფეროში წამებები, გაუპატიურებები, ის რაც ხდებოდა ციხეში, ეს დაიწყებას მიეცა. და სამედიცინო სფერო. უამრავი დღეს ჩვენ გვყავს ალბათ ეს იპოთეკი დაზარალებული ადამიანები და ძირითადი მიზეზი რა იყო, რომ ადამიანი როდესაც უდად გახდებოდა, ვერ მკურნალობდა, მერე დებდა ამ ბინას, ესე იგი იპოთეკურ სესხად და შემდგომში ვერ იხდიდა. დღეს ჩვენ გვაქვს სისტემა, რა თქმა უნდა, ფორმირება და ცვლილებები მიდის, რომ უფრო დაიხვეწოს ეს სისტემა, მაგრამ ერთი რამე, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ბესო იცი რა არის, ამით ისარგებლა უამრავმა ჩემმა ახლობელმა, მეგობარმა, მეზობელმა, რომელიც ვერ მიდიოდა ექიმთან, ელემენტარულად ბრმანაწლავის ოპერაციასაც ვერ იკეთებდა ადამიანები. დღეს უამრავმა ამ სიკეთით ისარგებლა. იცით რა არის? მე მაგალითად აი სააკაშვილის, აი რუსთავი ორი, დღეს აი მაგალითად სააგიტაციო მანქანა ხშირად გადიოდა, რომ აკეთებდა სიუჟეტებს, რა ხდება და ერთი კურიოზიც მოხდა. თუ კურიოზი ამას შეიძლება დაერქვათ, როდესაც რაღაცა კარგი გაკეთდა, ეს კარგი არ მინდაო ჟურნალისტმა უთხრა, ცუდი მითხარითო. დღეს, როდესაც მედიაც ჩასაფრებულია და რაღაცა 50-მეათე წუთზე სინქრონად 500 სინქროს რო გაუშვებ, რაღაცა ხდება. ეს და მედიის ჯიბეს ჩადება და მოილაპარაკებს. ჟურნალისტები ყოველთვის საჩუქებენ, რაც ხდება ფაქტობრივად. არ არის არ არის უზენაის სასამართლოს გადაწყვეტილება. მე რაზე ვსაუბრობ? მე რაზე ვსაუბრობ? ესო დამაცადე რა. მოდი შევანიშვილი. შევთანხმდით, მე და ჩვენი პოზიციები არ არის დაახლოებული, მაგრამ ვაცადოთ ერთმანეთს. მე კიდე ერთი რამე არის სამედიცინო სფეროში, ანუ ჯანდაცვის სფეროში ჩვენ გვაქვს გარღვევა. ჩვენ დაუბრუნდებით ამ თემებს. მოდი გველოდებიან ზაქარია გაცნაშე. დებატის გარეშე. ჩვენ უნდა შემოვიყვანოთ შეფასება.